Azeri Parusanas წინააღმდეგ ბრძოლის 2018 წელს დაგეგმილ ღონისძიებებზე იყო საუბარი გურიაში, სადაც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ხარის გუბერნატორთან ერთად იმყოფებოდა. ისინი ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებსა და საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის თანამშრომლებს შეხვდნენ. შეხვედრაზე სოფლის მეურნეობის დარგში არსებული გამოწვევები და მათი გადაჭრის გზები განიხილეს. Ჩვენი შეხვედრის მთავარი მიზანი არის მოვახდინოთ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეგიონული სამსახურების სრული კოორდინაცია ფაროსანასთან ბრძოლის საწინააღმდეგოდ. მოგესწრებათ, ამ პროცესში აუცილებელია ჩაერთოს მუნიციპალიტეტები, საკრებულოს წარმომადგენლები, სოფლის წმუნებულები და რაც მთავარია, უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, ჩართოთ მოსახლეობა, ფერმერები, გაკეთდეს ყველაფერი, რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიიღოს სოფლის მეურნეობამ. ყველა პირველი პირი ჩართულია ამ პროცესში. წელს გაცილებით მომზადებული ხდებით ყველა დონეზე აბსოლუტურად თანამდებელთან ბრძოლის კუთხით. ყველა მუნიციპალიტეტში ჩატარდება მნიშვნელოვანი შეხვედრები მოსახლეობასთან და ჩვენ უახლოეს პერიოდში უკვე აქტიურად დავიწყებთ ამ სამუშაოებს.